სახელითა, მამისაითა, დაძისაითა და სულისა წმინდისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. მადლობა უფალს წილვის მშვიდობით განსულებისათვის და ჩვენ მიუახლოვდით ისე დღესასწაულს, სადაც უკვე მოუძლურდა სიტყვა. Ინდა შეიძლება რომ მადლობა თქვა, მაგრამ მადლობა არაფერი არ არის. Შეიძლება გინდა თაყვანისე, მაგრამ არაფერი არ არის თაყვანისე, მაგრამ შეიძლება გინდა რაღაცნაირად გამოხატო შენი ან ემოციებით ან რაღაც, მაგრამ არაფერი არ არის, როდესაც ჩვენ ლაპარაკობ დღესასწაულზე, რომელიც არის შობა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. აი ამ დღესასწაულს მიუახლოვდით ლიტურგიკულად. Საკმაოდ სიღრმისეულად გაგვიმართა დედა ეკლესიამ აი ამ დღესასწაულის მოლოდინის სულიერი განწყობა. წინა კვირას თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ მართალ მამათა კვირიაკე იყო წინა კვირა, ეს კვირა არის წმინდა მამათა კვირიაკე. მე გითხარით თქვენ, რატომაც არის ესა? იმიტომ რომ იყვნენ ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებულად დაშვრენ იმის გამო, რომ ეს დღე დამდგარიყო. Და რაში მდგომარეობდა მათი შრომა და მათი ღვაწლი? რაში მდგომარეობდა, რომ ესე იგი დაემარხათ მართალი სარწმუნოება, თუნდაც იმის ფასად, რაც გუშინდელი დღე იყო წმინდა სამი ყრმა ანანია, აზარიას და მისაელის ხსენება, რომლებიც ცეცხლში შეყარა ნაბუქოდონოსორ მეფემ, ბაბილონის მეფემ, და თუნდაც აი ამის ფასად, ცეცხლში შეთხევის ფასად, თუნდაც იმის ფასად, რასაც აი წმინდა დავით მეფსალმუნე ამბობს, ესეც სიტყვებს, რომ საოცარია და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსაო. იყვნენ ადამიანები, რომლებიც სიკვდილს ნატრობდნენ, იმდენად შეჭირვებული იყვნენ ამ სოფელში. ეს იყო ელია წინასწარმეტყველი, იგივე დავით მეფე გითხარით. აბრაამი ახსენა დღეს პავლე მოციქულმა თავის წერილში ებრაელთა მიმართ და რას ამბობს მის შესახებ, რომ სარწმუნოებითო აბრაამაო, შეწირაო ისააკიო, გამოცდასა მას, ხოლო ჩობილსა მას შესწირვიდა, რომელმან აღთქმა იგი მოიღო, რომლის სამიმართ ითქვა, აითამედ ისააკისაგან გეწოდო შენ ნათესავ. ესე იგი ერთადერთი შვილი ეყოლა, რომლისგანაც უკვე იცოდა წინასწარმეტყველება, რომ სწორედ მისგან ეწოდებოდა მას ნათესავი, ანუ მოდგმა სწორედ მისგან იქნებოდა. და აი ამ ერთადერთ შვილს მიჰყავს, რომ შეწიროს. ფაქტიურად შეწირა მან, წერილი ამბობს, რომ სარწმუნოებით შეწირა აბრაამა ისააკი. და ესე ფიქრობდაო, რომ კუდრეთის აღდგომად შემძლებელ არს ღმერთი. აი რა სარწმუნოება ჰქონდა მას. კი მიყავდა შვილი, მაგრამ აღდგომის სარწმუნოება ჰქონდა უკვე მას. და შესაბამისად წმინდა წერილი დღევანდელ დღეს მოგვითხრობს სწორედ იმ ადამიანებს, რომლებმაც ეს ღვაწლი გასწიეს. აი წინა კვირას, გუშინდელი დღე, დღევანდელი დღე, მაგრამ დღეს უშუალოდ სახარება წავიკითხე ჩვენ, რომელსაც ისით რაქვია აი ამ სახარებას? ქრისტეს გენეოლოგია. ჩამოთვლილი არიან ის ადამიანები რეალურად, ის პიროვნები, ამით რას გვეუბნება ჩვენ უფალი? ნახეთ, აი ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება, სულიერი სული გულისყური უნდა მივაქციოთ ჩვენ ამას. რას გვეუბნება უფალი, რომ უფალი სწორედ აი ამ ცოდვილ მოდგმაში იშვა? ამიტომ ჩვენ ესე იგი ყველანაირად უნდა შევეცადოთ ჩვენ რა არის ახლა მოწოდება ეკლესიის. ისით აი მოკლედ აი ეს ღვთისმეტყველება გუშინ ჩვენ ამოვიწერეთ, მოკლედ აი ესე ჟღერს, რაში მდგომარეობს, როგორი უნდა იყოს ჩვენი განწყობა. საიდუმლო უცხო და დიდებული ვიხილოთო, ეკლესია მოგვიწოდებს. მოდითო და უცხო და დიდებული საკვირველება ვიხილოთო და საიდუმლოო. და რა არის ესა? ქვაბი ცათაე მსგავსა, ქალწული ქერუბი მთა, ხოლო ბაგა საქხე იქნა სამყაროსა, რამე თუ დაიტია ქრისტე დაუტენელი, რომელსა ვადიდებ. აი ჩვენ და სულიერად უნდა ჩაუღრმავდეთ ამას, რომ ესე იგი რა მოხდა რა? ბაგა, პირუტყვის ბაგა იქნა სახე სამყაროსა, ქვაბი ცათა ემსგავსა. და ჩვენ რატომ არის რომ ეკლესია ამას შეგვახსენებს ჩვენ, რომ ჩვენ და ვიცოდეთ, რომ
თუ ჩვენ ჩვენს გულს გაუღებთ უფალს და ვეტყვით რომ უფალო, აი მოდი და ჩემ გულში, აი ჩემი გულის კარები ღია არის. მოდი და მოდი ჩემთან და დაიბადე ამ ჩემ გულში. კი მართალია, მაგა ჩვენ ზიარების წინ ვკითხულობთ ხოლმე რომ ჩვენი გული პირუტყვის ბაგაზე უარესია. მაგა ჩვენ ვამბობთ ზიარების ნალოცვებში. Მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ უფალი იშვა აი ამ პირუტყვის ბაგაში და უფალის აი ეს მოწოდება სწორედ იმას გვასწავლის რომ იშვება უფალი ჩვენს გულებში. აი ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ ეს რაღაცა ლიტურგიული ღვთისმეტყველება არ არის რაღაცა ჩვენგან რაღაცა განყენებული საკითხი. ჩვენ ვართ ესა. გესმით? ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ თითოეული ჩვენთაგანის გულში შეიძლება იშვას ქრისტე. და ეს გვაჩვენა ჩვენ და გვითხრა და დღევანდელი გენეოლოგიას ამას მოგვიწოდებს, იმიტომ რომ აი ამ გენეოლოგიაში ჩამოთვლილი არიან უაღრესად დაცემული ადამიანები, მეძავი ადამიანები არიან წარმოდგენილი აი ამ გენეოლოგიაში. ისეთი შემთხვევები აქ იუდა არის ნახსენები, ერთ-ერთი მამამთავარი იუდა იყო, იაკობის შვილი იყო იუდა. იაკობის შვილი იყო იუდა, რომელმაც ესე იგი რომ ისეთი შემთხვევებია მოთხრობილი, რომ თქვენ რომ შეიძლება ცოტა ისეთი გონებით, ახლა კრიტიკული გონებით რო შეხედოთ, შეიძლება თქვათ რომ ეს რა მომხდარა, ეს როგორ შეიძლება, მაგრამ უფალმა არ უღირსიჩინა. გესმით? იუდა, იუდას სამი შვილი ყავდა. და ესეთი წესი იყო, რომ ესე იგი უფროსი შვილი თუ შეერთავდა ცოლს და თუ ის მოკვდებოდა და შვილი არ დარჩებოდა, ეს ქალი უნდა შეერთო შემდეგ შვილს. იუდას ყავდა სამი შვილი. ერთმა შეირთო ცოლი, თამარი, მოკვდა ეს უფროსი, მეორემ შეირთო ონანმა, ისიც მოკვდა და დარჩა ერთი, სელომი. და ოთ ის უნდა წამოზრდილიყო ჯერ და მერე უნდა შეერთო, ეს კანონი იყო ესეთი. და იგი თავს იკავებდა, ეშინოდა რომ მესამე შვილიც არ მომიგდესო. მაგრამ თამარი აქ რაშუაში იყო და თამარმა მოიმოქმედა ესეთი რამ, რომ ჩაიცვა მეძავი შესამოსელი, შეასტინა იუდა და მისგან ეყოლა ფარეს და ზარა. აქ წერია: იუდა შვა ფარეს და ზარა თამარისაგან. აი ესეთ შემთხვევები იყო. რაქაბი არის ნახსენები, რომელიც წარმართი იყო, მეძავი დედაკაცი იყო. აი ამ გენეოლოგიაში განხორციელდა ქრისტე, მაგრამ ესეც უნდა იცოდეთ თქვენ, მაგრამ განსაკუთრებულად რა უნდა იცოდეთ ისეთ, რატომ იწყება გენეოლოგია მაგალითად, აი ვკითხულობ: წიგნი შობისა იესო ქრისტესი, ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა. აბრაამი რატომაც არის ნახსენები, მაგის პასუხი უკვე გვითხრა პავლე მოციქულმა, რომ აბრაამი მხოლოდ შობილ ძეს, ანუ იმდენად იყო მისი სიყვარული, ერთგულება იმ განგებულებისადმი, რომელიც უნდა განხორციელებულიყო, ეს ბანისოდა. მართალი მამები, ძველი მამამთავრები ისეთ საიდუმლოს ფლობდნენ, ღმერთი უხსნიდა რა თქმა უნდა მათ ამ საიდუმლოს. სამება ნახა კაცმა, წარმოიდგინეთ. სამება ნახა კაცმა. აი დოგმატურად გამოუთარგმანებელი, აუხსნელი, მარტო სარწმუნოებით რომ დაინახება, ისეთი რამე დაინახა. ამიტომაც იწყებს აბრაამი თხრობას: სარწმუნოებით აბრაამ შესწირა, სარწმუნოებით იაკობმა იოსების შვილები დალოცა, სარწმუნოებით იოსებმა მოისენა რა, ესე იგი დატოვა ანდერძი რომ მისი ცხედარი გაესვენებია და იქ მამაპაპის საფლავზე დაეს. სარწმუნოებით, გესმით? ეს ბოლო პერიოდი ვინც უსმენთ აი ამ საკითხავებს და აი ამ ჩემ გლახაკიდანაც რასაც ისმენთ, ხედავთ რომ სარწმუნოებაზე არის გამახვილებული ყურადღება და თქვენ უნდა იცოდეთ, თქვენ უნდა წამდეთ, ჩვენ უნდა წამდეს უпростоრად რომ უფალი რომელიც პირუტყვის ბაგაში იშვა, იშვება ჩვენს გულში. აი ამას ეს შინაარსი უნდა, მე ესე გულის მომყავე, მე გლახაკი ვარ, შეიძლება სხვა მოძღვრებმა და სხვა ადამიანებო, რა თქმა უნდა, უფრო მეტი დაინახეს, უფრო მეტი, მაგრამ მე რასაც უყურებ აი ეს ბოლო პერიოდი, ეს საკითხავები, კალენდარული განჩინება, წმინდანების სცენება, მართალ მამათა კვირა, ხსენება დანიელ წინასწარმეტყველისა, სამი ყრმა ანანი, აზარიასა, მისაელისა, წმინდა მამათა კვირა დღევანდელ დღეს, თხრობა სახარებაში წარმოთქმული და რამ გაამართლა ისით ის მეძავი რაქაბის დედაკაცი. ისით რა უთხრა: როდესაც თქვენ უფალიო
დაგიმკვიდრებთო აღ თქმულ ქვეყანასო, მეც გამიხსენეთო. ანუ სარწმუნოება ჰქონდა მას. გესმით? იუდას რო ახსენეთ წეღან, სარწმუნოება ჰქონდა იმას. ფარეს და ზარას შობას უდიდესი წინასახეობრივი მნიშვნელობა ჰქონდა ძველათქმაში. გესმით? ის ჯერ პირველი იბადებოდა და მერე შებრუნდა და მერე მეორე დაიბადა. ეს ორი აღთქმის მონაცვლეობა არის, ძველი და ახალი აღთქმის. ახალი აღთქმა, რომელიც მარადიულად არის, მაგრამ ჯერ ძველი აღთქმა იყო და მერე ახალი. გესმით? აი, სარწმუნოებით, აი ეს მამამთავრები სარწმუნოებით ემსახურენ იმ განგებულებას და ამიტომაც დღევანდელ დღეს სწორედ ეკლესია სწორედ მათ სახელებს მოგვითხრობს. და როდესაც იოსები, რომელიც მართალი ადამიანი იყო, იოსები იყო უდიდესი მამამთავარი, დამწინდველი ღვთისმშობლისა. თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა იყო იოსები. აი ორი სიტყვით გეტყვით. როდესაც მან გაიგო, რომ ღვთისმშობელი მიდგომილია, ხომ? ის უნდა მოქცეოდა ჯულის და შესაბამისად. რა უნდა ექნა მას, იცით? ღვთისმშობელი უნდა წაეყვანა, მიეყვანა უნდა სამსჯავროზე და უნდა ეთქვა, რომ ის არის მიდგომილი და მე აქ არაფერი არ მივიწვის. მოხდებოდა სასამართლოს, სხვათა შორის ერთ-ერთი ფრესკა არის, რომელიც სადაც ღვთისმშობელი სვამს, აი ამ რაღაც გარკვეული სითხეს აძლევდნენ. დაუშვა დედაკაცი თუ მრუშობაზე წაესწრებოდა და თუ დაუშვა თავს იმართლებდა, აი ამ სითხეს რომ მისცემდნენ, ხო? კვდებოდა ეს ადამიანი. და ერთ-ერთი ფრესკა არის, სადაც ამასაც აჩვენებს, ოღონდ ეს ისეთი, რო ვთქვათ, კანონიკური გადმოცემა, ვერ გეტყვით ახლა ამას. ხო და იოსებს რა უნდა ექნა მეტი? იოსებს უნდა მიეყვანა სამსჯავროზე. მაგრამ ნახეთ რას აკეთებს. რამხელა მისი სიყვარული, ნახეთ. სიყვარული, რომელიც ნებისმიერ ჯულზე უპირატესია. ხო? აღმასრულებელი ჯულისა სიყვარული არის. რას აკეთებს იოსები, ნახეთ, გადაწყვიტა მანო, მოგვითხრობს სახარება, რომ ფარულად გაეშვაო. გესმით? მაგრამ ამ დროს იგი ღირსი ხდება, რომ ანგელოზი ეცხადება მას. და ეუბნება, რომ იოსებ, ძეო დავითისო, აი აქაც დავითი, ნახეთ, რა შეახსენებს, იცი, ძეო დავითისო. შეახსენებს, რომ დავითის შთამომავლობაში უნდა განხორციელდეს დედაკაცისგან შობილი, ანუ ქრისტე. და ეუბნება, რომ რომელიც მისგან იშვება, სულიწმინდისაგან არს. და იოსებს, ეხა ეს დიალოგი არ არის გაშლილი, აქ სხვათა შორის არც საკითხავებში არ შემხვედრია. მაგალითად ავაზაკი რას ეუბნება უფალს ჯვარზე, ეს დიალოგი გაშლილია, ეს საკითხავებში შემხვედრია, მაგრამ აქ ანგელოზი რას ეუბნება, არ არის გაშლილი, მაგრამ სავარაუდოდ ანგელოზი უხსნის მას, რომ შენი მსმიერ მისი დაწინდვა იმიტომ მოხდა, რომ აი ეს ამბავი ღვთის განგებულები დარჩეს მიუსტომელი უკეთურ კაცთა და თვით ეშმაკისათვისაც, იმიტომ რომ ეშმაკმაც არ იცოდა, რომ ღვთისმშობელი როგორ იყო მიდგომილი. გესმით? და ეუბნება მას და განუმარტავს, რომ რომელიც იშვება მისგან, სულისაგან წმინდისა არს. და რა წერია? და განიღვიძა იოსებ ძილისა მისგან, ძილში ჰქონდა ეს ხილვა, და ყო ვითარცა ამცნო მას ანგელოზმა. გესმით? და მთელი ცხოვრება იოსები, როცა შეხედავდა აი ამ ყრმას, ქრისტეს, მთელი ცხოვრება სინანულში იყო, რომ რას ჩავდიოდიო მე, ანუ ხო უშვებდა მათ. არა და პატრონია, ღმერთმა პატრონად გამოირჩია მათ, პატრონად. აი ესეთია მიუსტომელი, ამიტომ რითიც დავიწყებთ, იმით დავამთავრებთ, რომ დღეს და უშუალოდ აი ამ დღესასწაულის მოახლოებისას მოუძლურდა სიტყვა. აღარ არის სიტყვა. რა უნდა თქვა? შენ რა უნდა თქვა? მადლობა? რა არის მადლობა? მადლობა ღმერთს, მადლობა დედა ღვთისმშობელს, მადლობა აი ამ აი საოცარ ჩვენ წინაპრებს მინდა რომ ვაკოცო ახლა აი ამ აგერ მიდევს სახარება, მათი სახელები არის. აი ამ სახელებს მაინც ვემთხოვი, ვეამბორები, მაგრამ რა არის ეს? არაფერი არ არის. დღეს გავჩერდე ჯობია და როგორც სამყარო გარინდული, დადუმებული ელოდებოდა აი ამ საოცარ დღეს, რაც არის ქრისტე შობა, ჩვენც ესე გარინდული და სულიერად მზაობა კონდეს იმისთვის, რომ ჩვენს გულში, რომელიც ბაგაზე უარესი არის, იშვას ქრისტე. ამინ. ახლა ჩვენ ადამიანები ვართ, ხორჩი ვართ და რა თქმა უნდა, ჩვენს გილოცავთ, დღეს ახალი წელი თენდება. ჩვენს გილოცავთ, ულოცავთ ყველას, აი გუშინას ჩვენ
თქვით რომ სინამდვილეში თუ სიბრძნით მიხედავ ადამიანი ყოველი წელი როგორც დავით მეფსალმუნი ამბობს დღენი ჩემნი ვითარცა დედა ზარდლისაქსელი ანუ რაც უფრო დრო გადის ჩვენ როგორც ობობა ქსელს ხლართავს აი ესე ვიხლართებით აი ამ ცოდვებში ერთი და მერე მეორე კიდე ისა რომ რაც უფრო წლები გადის ჩვენ გვიახლოვდება სიკვდილი სასიხარულოა იმიტომ რომ ჩვენ უფლის წინაშე წარდგებით მაგრამ აი ხო არის ხოლმე შემთხვევა აი რაღაცა დამცინავად რომ ეკითხებიან ადამიანს რა გიხარიაო შენო ხო ხო და ისი რატო ეკითხებიან დამცინავად იმ ადამიანმა არ იცის რა უხარია ჩვენ უნდა გვიხაროდეს უფალში უნდა გვიხაროდეს სულიერად უნდა გვიხაროდეს რა თქმა უნდა ისე რაც უნდა გვიხაროდეს მადლობა უფალს გვაქვს საჭმელი სახლი გვაქვს კარი გვაქვს და საერთოდ ახალი წელი სხვადასხვა დრო სხვადასხვა ჟამ სხვადასხვა დროს იყო ხოლმე საეკლესიო ახალი წელი არის სექტემბერში. აი ხა საღვთისმსახურო წიგნები თქვენ რო გადაშალოთ, ნახავთ რომ ძველი სტილი 14, ანუ პირველი ძველით რაც არის 14 ახლით, ეს არის ახალი წელი. სხვადასხვა დროს ეს არის წლის დაწყება, ამ დღეს იკურთხება წელიწადის სპეციალური პარაკლისი იკითხება, იკურთხება გვირგვინი წელიწადისა. სხვადასხვა დროს, როგორც მოგახსენეთ, სხვადასხვა პერიოდში აღინიშნებოდა ახალი წელი. აპრილში აღინიშნებოდა ახალი წელი ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით. ეს ახალი წელი, რაც ახლა არის დადგენილი, ეს ერთ-ერთი წარმართი რომაელი იმპერატორის მიერ არის განჩინებული, ერთ-ერთი კერპის საპატივცემულო დაერქვა ამ თვეს იანვარი. იანუსი იყო ეს კერპი, ესეთი ორსახოვანი კერპია, ჩვენ ამის შესახებ შარშანას მოგახსენეთ. ორსახოვანი კერპია, ორი სახე აქვს. ერთი არის ახალგაზრდა არის, რომელიც ცალ მხარეს და მეორე მხარეს არის მოხუცებული. ანუ ძველის და ახალის რაღაც ის იყო რა, ესეთი ცრურწმენა, ესე რომ ვთქვა, კერპი იყო, რომელსაც და უშუალოდ ეს დღე ახალი წელი მოდის იქედან. გესმით? და ის ღრეობაც, რომელიც ახლა ათეისტურ პერიოდში უფრო გამოკვეთილად იყო, მაგრამ ახლა ნელ-ნელა ხალხი ეკლესია გამრავლდა, იქადაგება ნათელი სიტყვა ითქმება, ნელ-ნელა ხალხი ზომიერების ფარგლებში ვართ. აი ამ და თავარია რომ არ დაგვავიწყდეს რომ მარხვის პერიოდია. არ დაგვავიწყდეს რომ ჩვენ აი რაზე ვილაპარაკეთ, ასველოდები ჩვენ შობა გვაქვს წინ. უიდუმალესი, უსაიდუმლოესი, უსიღრმეულესი რაღაც ხდება სამყაროში. ქრისტე უნდა იშვას. აი ეს არ დაგვავიწყდეს ჩვენ რისთვის ვემზადებით. ძალიან ცუდია ის რომ ყველა რესურსი უკვე შობა მოდის და უკვე გამოფიტულები, უკვე ფეხზეს ვეღარ დგანან ხალხი. ჭამასმისგან. ეს არ არის ნორმა. თორე ზომიერად ყველაფერი შეიძლება, კაცო, მიულოცოთ ერთმანეთს, მოსიყვარულოთ ერთმანეთს. დამდეგი შობა მიულოცოთ. აგერ მე მაგალითად გურიაში კაი წესი იყო ხოლმე, კალანდა იყო, ძველი თახალ წელს ხდებოდა ეს ყველაფერი, ღორი იკლებოდა რაღაცა, ხო? ის უკვე ხსნილი იყო. მაგრამ აქ ძალიან ცუდად არის, ხო, როგორც გითხარით, აი ეს უშუალოდ ეს თვე და ეს დღე სასწაული, ესე რომ ვთქვათ, სწორედ აი ამ კერპისადმი არის მიზღვნილი, მაგრამ ნუ რას ვიზამთ ახლა? ჯერჯერობით ესე არის და მე კიდე ამას დამთხეული აგერ ამ კალენდრის არევა. იცით რა, მოკლედ გეტყვით, მე ძალიან მოკლედ. ქრისტე რომ მოვიდა ამ ქვეყანაზე, იყო იულიუსის კალენდარი, ანუ ძველ სტილს რო ვეძახით ახლა ჩვენ. და საღვთისმსახურო წიგნები ამ ძველ სტილზე არის გაწყობილი. და ქრისტეს არ უთქვია რომ მოდი ახლა ეგ რაღაცა შესაცვლელია და შევცვალო და მე ვიღაცა გამოჩნდა ნამეტანი ბევრი იცოდა ეტყობა და რაღაცები შეცვალა. ამიტომ ეკლესიამ დაიტოვა ის კალენდარი, რომელიც ქრისტემ დატოვა. გესმით? ამას ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ჩემო ძვირფასებო. მე კი არ გეუბნებით, მე არ გეუბნებით, არ გახვევ თავს არაფერს. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ადამიანი არის, რითი გამოირჩევა ადამიანი პირუტყვისგან და სხვა ქმნილებისგან. გონიერი არსება ადამიანი. ერთმა დაგლოცოთ, მრავალი წელი მოგმადლოთ უფალმა თქვენ, ჩვენი სოფლის მკვიდრ ადამიანებს, ჩვენს ოჯახის წევრებს, ჩვენს მშობლებს, ჩვენ შვილებს, ჩვენს მეუღლებს, ღმერთმა მრავალი წელი მოგასწროთ, მაგრამ ნაყოფიერი ყოფილიყოს ეს წელიწადი. სარწმუნოებაში გაძლიერების ყოფილიყოს. სინანულში გაძლიერების ყოფილიყოს. სულიერი დაგვეყენებიოს უპირატესად და სხვა მხრივ თუ რამეს გახარებული იქნებით,
რა თქმა უნდა, ხალხს რო უხარია, ეკლესიასაც უხარია, რაც მახსოვს პატრიარქს არ ჩაუგდი არცეთი წელი, გამოდის ხოლმე, გვილოცავს ხოლმე, ხსნილია მოგეხსენებათ პირველი ორი თევზით ხსნილი არის, ესეც მისი მამობრივი სიყვარული და მზრუნველობა და დანარჩენი რა ვიცი ახლა, თავი სულიერია. აი ნახეთ სახარებას საოცრად არის, ნათქვამი. სიგნი შობისა იესო ქრისტესი, ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა. ეს ორი უპირატესი სულიერი მნიშვნელობა არის. მოთხრობილი და მე არიან ის ადამიანები მოთხრობილი, რომლებიც უშუალოდ მონაწილე იყვნენ ქრისტეს შობის განგებულებაში. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ესენი ეს ადამიანები ჩვენაირი ადამიანები იყვნენ და ჩვენც უნდა სარწმუნოება მტკიცეს, თუ დავიმარხავ და თუ ვიცხოვრეთ მტკიცეს სარწმუნოებით, არავინ არ ვიცით გავა საუკუნები და რაში ვიქნები ჩვენ მონაწილე. არავინ არ ვიცი. ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი სარწმუნოების სიმბოლო მთავრდება ამ სიტყვებით. მოველი აღდგომასა მკვდრეთით და ცხოვრებასა მერმისამი საუკუნესას. ასე რომ ჩვენ რაღაცა ჭედავთ ახლა, რაღაცას ვამზადებთ თითოეული ჩვენთაგანი. ოღონდ რითი გამოჭედეს ამ ადამიანებმა ეს დღე სარწმუნოებით, მართალი სარწმუნოებით და ყველაფერი მათი რაც იყო ანაცვალეს სარწმუნოებას. მხოლოდ ჩობილი შვილიც კი. აი ეს არის. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ქართველ ხალხს, რასაც ხშირად შეგახსენებთ, აღთქმა გვაქვს დადებული. და დაიზეპირეთ ეს სიტყვები. არა გეცრუნეთ შენ, სიწმინდით ჩობელო ჩვენო. მართლმადიდებლობაო. კათოლიკე ეკლესიაო. დარცა განცე შენ, სიხადულო ჩვენო მართლმადიდებლობაო. დარცა გამცემელ ვართ, ვინაიდან შემეცნებასა შენსა ღირსხნილ ვართ. აი ეს აღთქმა ჩვენ დავდეთ როისუბნისის კრებაზე და თავარია უერთგულოთ სარწმუნოებას. სარწმუნოების ერთგულება ნიშნავს ღვთისა და მოყვასის სიყვარულს და დანარჩენი ღმერთი არ მოგვაკლებს თავის წყალობას. არც საჭმელს, არც სასმელს, არც მატერიალურს, არაფერს. ამინ.